პეკინის ქუჩის ცხოვრებლებს აქვთ თანხა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ სანიაღრე სისტემები არ არის მოწესრიგებული. საერთოდ ძალიან ისეთი წვიმა როც არის, თული ქალაქის ნიაღვარი ჩამოდის აქ. დაპირება არჩევნების წინ იყო, რომ დაპირება გავაკეთებთო, მაგრამ კონკრეტული დაპირება რომ ვარსადინარები და პუშკინზე ცოტა გამიზნდნენ ამაზე, ხოლო ვარსადინარების პროგრამა მუშავდება, უზარმაზარი პროგრამა და რომელიც ხედავთ თამარ მეფეზე ძალიანად ახალი ვარსადინარი გაკეთა. მოგეს ჯიბლაძის ქუჩაზე აქვთ კიდევ პრეტენზიები, ჩვენთან ინტერვიუში მათ თქვეს, რომ მოგმართეს რაღაც პრობლემებზე და ქუჩაზე ვცხოვრობ მე, მეზობლებთან ძალიან კარგი ურთიერთობა. ეს არის ჯიბლაძის ქუჩა, სადაც ცხოვრობს ქალაქ მუზეუმის დეპუტატი თემურ ნადირა. განცხადება ამის თაობაზე, ერთი 15 მაინცა მაქვს ნომრები ყველა. ის ნადირაზე? არა, მაგი მანამდე ცნობდა ხალხს და მე რაღაც